გუშინ ღამის 2 საათზე კარზე არის კაკუნი და სანდრო მეკითხება, რომ რამეო გაქვსო გამოძახებულიო და არა მეთქი და მივიდა სანდრო, აღებს კარს და არაო, ჩვენთანავ არ არისო და ეტყობა კარი შეგეშალოთ. არაო თქვენთან არისო თამუნასთანო. კიდე ერთხელ მეძახი სანდრო, რამდენიმე წუთით ადრე სხვა კურიერი მოვიდა გამოძახებული ყავდა და ორჯერო ხო არ გამოიძახეო. ვახ, მე ავდექი, ბავშვს ეძინა, ბავშვებს ეძინა და ავდექი. მეთქი რა ხდება? ვაღებ კარს და დგას კურიერი ვარდით ხელში. დედა, იმდენმა ფიქრმა გამიელვა თავში მაგ დროს. მეთქი, ვისია ეს ყვავილები, ვისგან? არ ვიციო, რა არ იცი? მეთქი, ღამის 2 საათზე ყვავილებს რომ მიგზავნი, რა არ იცი? თურმე ამ ჩემ გიჟ რძალს უნახავს ამ ვაზის სთორი და რო არ დაეზარა საფრანგეთიდან გლოვოთი გამომიგზავნა ვარდი და კურიერს ეუბნება რომ არ უთხრათო ვისგან არისო. ანუ ოჯახს მინგრევს, ხვდებით? რა ხდება? რაშია საქმე?